Hello everyone and welcome to English with Nino. If you are in grade 4, then this video is for you. მოგესალმებით ყველას და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ინგლისურზე ნინოსთან ერთად. დღეს თუ ხართ თქვენ მეოთხე კლასელი, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არის. გადაშალეთ წიგნი მე-11 გვერდზე, შეხედეთ მეოთხე დავალებას და მოდით ერთად განვიხილოთ სავარჯიშო. წინა პირობაში გვეუბნებიან, რომ ტესი არის სკოლაში, მის მოსწავლეებს აქვთ უამრავი შეკითხვა ელიოტის დღის შესახებ, მოუსმინეთ და წაიკითხეთ. შემოხაზეთ სწორი პასუხი. მოდით ერთად მოვუსმინოთ, რაზე საუბრობენ მოსწავლე და მოსწავლეები და მასწავლებელი. Track 48. Does Elliot wake up late? No, he doesn't. He wakes up at 7 o'clock in the morning. Does he have a big breakfast? Yes, he does. He has orange juice, toast and an egg. Does he work out? No, he doesn't. But he brushes his teeth. Does he go to school? Yes, he does. But he is not a teacher. Does he like mosquito sandwiches? No, he doesn't. He likes fish and chips. Does he visit Owly? No, he doesn't. He stays at home and he reads books. Does he watch Owlcop? No, he doesn't. He watches documentary films. Does he go to bed in the morning? No, he doesn't. He's not an owl. He goes to bed at 10 o'clock in the evening. Albat ჭკვიანი მიხვდებოდა მე ამ ჩვენს იასამნის პერ ბურთულას დავატარებდი იმ პასუხზე, რომელი პასუხიც იყო მართებული. მაგრამ ერთად წავიკითხოთ. Does Elliot wake up late? ელიოტი გვიანი ღვიძებს? No, he doesn't. არი ღვიძებს. He wakes up at 7 o'clock in the morning. იგი დღის 7 საათზე იღვიძებს. Does he have a big breakfast? მას დიდი საუზმი აქვს? Yes, he does. დიახ აქვს. He has oranges, toast and an egg. მას აქვს პორტოხლის წვენი, ტოსტი და კვერცხი. Does he work out? Იგი ვარჯიშობს? No, he doesn't. But he brushes his teeth. არ ვარჯიშობს, მაგრამ იგი იხეხავს კბილებს. Does he go to school? იგი სკოლაში დადის? Yes, he does. დიახ დადის. But he is not a teacher. მაგრამ იგი არ არის მოსწავლე. Does he like mosquito sandwiches? უყვარს მას კოღოების სენდვიჩი? No, he doesn't. He like fish and chips. არ უყვარს, მას უყვარს თევზი და ჩიფსები. Does he visit Owly? იგი სტუმრობს Owlys? No, he doesn't. არ სტუმრობს. He stays at home. იგი რჩება სახლში. And he reads books. და იგი კითხულობს წიგნებს. Does he watch Owlcop? იგი უყურებს ბუების გადაცემას? No, he doesn't. არ უყურებს. He watches documentary films. იგი უყურებს დოკუმენტალურ ფილმებს. Does he go to bed in the morning? დილით მიდის დასაძინებლად? No, he doesn't. He's not an owl. არ მიდის. იგი არ არის ბუ. He goes to bed at 10 o'clock in the evening. იგი წვება მიდის დასაძინებლად საღამოს 10 საათზე. იმედია აღნიშნული ვიდეო თქვენ მოგეხმარათ სმენითი უნარჩვევების გაუმჯობესებასა და აღნიშნული დავალების შესრულებაში. მადლობას გიხდით ყურადღებისათვის. ახლა ჩავწერ მეორე ვიდეოს, სადაც ჩვენ ვიხილავთ ელიოტის დღიურს. მანამდე გემშვიდობებით. See you soon.